پیویست همومان ار پرسیاره لخوب کهیم. چنگ ده توانیم برکه بکرین. საქართველოს ეკონომიკის ადამიანთგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოეს საქართველოში პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში გადაღებულ ქართულ ფრანგული კორპროდუქცია მზის გოგონები 8-19 მაისს კანის კინოფესტივალის მთავარ კონკურსში ოქროს პალმის რტოსთვის იბრძოლებს. ფილმის სიუჟეტი ქურთისტანში ვითარდება, სადაც ორი განსხვავებული ქალის ცხოვრება იკვეთება. მთავარი გმირი ბაჰარი, რომლის როლსაც ცნობილი მსახიობი გოლშიტე ფარაჰანი შეასრულებს, ქურთების ქალთა ბატალიონის მზის გოგონების ხელმძღვანელია. რეჟისორი ფილმზე ქართულ საპროდიუსერო კომპანიასთან ერთად მუშაობდა და გადაღებები 5 თვის განმავლობაში გრძელდებოდა. აღსანიშნავია ისიც, რომ ფილმი საქართველოშია გადაღებული. კონკრეტულ ლოკაციებს რაც შეეხება, ესენია ახალციხე და რუსთავი. Sarkotan! Kida beta nemuna? Em! Hamuman peykabala ters behesterin! Bojin, bojin, bo azadi! Bojin, bojin, bo azadi! Bojin, bojin!